სალამი მეგობრებო ყველას, დღეს გვექნება საინტერესო ვიდეო ვერისთვის, დღეს გვექნება ვაჭრობა ბინარულ ოპციონებზე, თქვენი მყავებით არსად რადინვეს, მე მქვია შოთა და წავიდა დავიწყოთ დღევანდელი ვიდეო. პირველი ფსონი დავდევით აღმავალ ტრენდზე, თქვენ თვითონაც ხედავთ, ტრენდი აი აგერ მოგიხაზეთ კიდეც და დავდევით ტრენდის გაგრძელებაზე ქვემოთ წასვლაზე. შეგიძლიათ ჩემი არხით რადინვესტი YouTube-ზე გამოიწეროთ, თუ მოგწონთ ჩემი ვიდეოები, შეგიძლიათ დაალაიქოთ ასევე, რა ვიცი, თქვენზე არის გადასაწყვეტი რა. და აი აქ პარალელურად სანამ აი ეს ფსონი მიმდინარეობს, მანამდე ვედებ სხვა ფსონებსაც, ანუ სხვა სიგნალებსაც, რომ შევიდე ფსონში. სხვა ვალუტებზე გადავხდა ხოლმე და აი აქ შესაბამისად ცოტა ნორმალური, ასე ვთქვათ, სიგნალი ჩანს. და დავდევი 2 წუთით ქვემოთ წამოსვლაზე $22. პირველი ფსონი როგორც ხედავთ, მინუსში შედის, ბოლო წამებზე შეიძლება პლუსშიც შესულიყო, იყო ესეთი შანსი რომ პლუსში შესულიყო, მაგრამ რას ვიზამთ შევიდა მინუსში. და მეორე ფსონთან დავამატე კიდევ 1 წუთიანი ფსონი $22-ზე ქვემოთ წამოსვლაზე და აი ახლა პირველი ფსონი უკვე მთავრდება მეორე სიგნალზე. და ნახოთ რა იქნება რეზულტატი, უკვე 10 წამი დარჩა, 10 წამზე ნაკლები. და აი როგორც ხედავთ, სულ ბოლო წამებზე პლუსში შევიდა. ნახოთ ახლა მეორე ფსონის რეზულტატი რა გვექნება. და სამწუხაროდ მეორე ფსონის რეზულტატი არის მინუსი. და აი აქ უკვე გადავწყვეტე რომ ორი ფსონი დავდო ქვემოთ წამოსვლაზე 2 წუთის მანძილზე. აი აქ კარგი ასე ვთქვათ სიგნალი არის იმისთვის რომ ქვემოთ წამოვიდეს გრაფიკი, თქვენ თვითონაც ხედავთ აქ ახლა. ვინც ვერ ხედავს, მცირეოდენად აგიხსნით, ანუ ჰორიზონტალური ტრენდიც იხაზება, მცირე ჰორიზონტალური ტრენდიც და ასევე დაღმავალი ტრენდიც, ანუ ყველა მინიმუმი ნელ-ნელობით დაბლა იწევს რა. ამ შემთხვევაში ახლა ეს ფსონები შევიდა პლუსში, როგორც ხედავთ. და აი აქ დავდევი კიდევ ქვემოთ წამოსვლაზე და როგორც ხედავთ, ეს ფსონიც პლუსში შედის. აი აქაც იყო ჰორიზონტალური ტრენდი, მაგრამ თლაც სრულიად კარგად არ იხაზებოდა ჰორიზონტალური ტრენდი, ახლა მოგინიშნოთ რომელ ჰორიზონტალურ ტრენდზე ვსაუბრობ. აი ამაზე ვინიშნეთ კიდეც, სად შეიძლება და შევსრულიყავით. ანუ ტრენდი რომ მიმდინარეობს, არ არის აუცილებელი რომ ტრენდი იყოს ზუსტად სუფთა. ანუ ყოველთვის სუფთა არ არის ტრენდი, რა თქმა უნდა. აი აქ დავდევი ახლა 1 წუთით ფსონი $22-ზე ზემოთ წასვლაზე. და აი აქ რამე განსაკუთრებული ანალიზი არ ყოფილა, უბრალოდ ფასი ძალიან დაეცა და ბოლო 1 წუთის მანძილზე დიდი შანსი იყო იმის, რომ ზემოთ წავიდოდა ფასი. და შესაბამისად დავდევი კიდეც და როგორც ხედავთ, მივიღე პლუსი. და ანგარიში უკვე $422 არის. საერთო საწყისი კაპიტალიდან, ну ამ ვიდეოებში რასაც თქვენ ხედავთ და რასაც ნახულობთ, $100-ით დავპლუსდი საერთო ჯამში ჩემს დეპოზიტზე რა. და აი ახლა გადავედი ჩემს ფსონებში და თქვენ თვითონაც ხედავთ ჩემი ფსონების რეზულტატებს. მოკლედ მეგობრებო, ყველა ლინკები აღწერაში იქნება, ამ საიტის ლინკიც აღწერაში იქნება, ასევე სხვა საჭირო და საინტერესო ლინკები ყველა მოკლედ რაც არის საჭირო აღწერაში იქნება. დაგემშვიდობებით დღეისთვის, წარმატებებს გისურვებთ რაც არ უნდა იყოთ და ყველაფერი საუკეთესო ყოფილიყოს თქვენსკენ. კარგად და რა ვიცი, თუ მოგწონთ ჩემი არხი, შეგიძლიათ გამოიწეროთ და შეგიძლიათ დაალაიქოთ ხოლმე ვიდეოები. შეგიძლიათ ასევე ზარისგელაკით ჩართოთ, რომ არ გამოტოვოთ სხვა ვიდეოები, რომლებიც მომავალში გამოვლიან. კარგად და ყველაფერს საუკეთესოს გისურვებთ.